ჩვენ ვაგრძელებთ საინტერესო ადამიანების აღმოჩენას, როგორც იცით, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში რამდენადაც მიგვიწვდება, დავდივართ და ასე შემდეგ და მოკლედ სტუდიაში მინდა მოვიწვიო ფოლკლორული ანსამბლი კესელო! აჰა, რაგინა! აბა კეთილი მოსწრები. გამარჯობა, ზოგი აქეთ, ზოგი იქეთ. გამარჯობა. ადასარევი, მე ვერ მოგესალმეთ. სასიამოვნოა, მადლობა რომ ჩამობრძანდით. დიდი მადლობა, პატა. რაღაცეები ჯერ გავარკვიოთ პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა რომ გვესტუმრეთ. ძალიან გამიხარდა რომ ჯოხიანი კაცი იგვით დაждდა. აიდარა მე არ მოწონოს. სანამ ჩემამდე მოვა. ესე იგი, ამინდა იცი, რა თქმა უნდა, შევუერთები ნიკოლოზს და მადლობა რომ ჩამობრძანდით და რატომ დაარქვით ანსამბლს სახელი კესელო? ანსამბლი კესელო მოგეხსენება თუშეთში არის ომალოში ციხესიმაგრის კომპლექსია მთლიანი და კესელო ქვია იმ ციხესიმაგრეს და თუშეთობაზე ვიყავით ასულები, მაშინ უსახელო იყო ჩვენი ახლად შექმნილი ანსამბლი და ერთ-ერთი ჟურნალისტი გაკითხება რა ქვია თქვენს ანსამბლს და უცბად გავხედე კესელოს ციხეები და კესელო და დარჩა იმის შემდეგ 2000 წელს დაარსდა ანსამბლი და ეგ სერიოზული პასუხია და შეიძლება რომ რეზოს ანგელოზები დაგიძახოთ? ხო, ისე რო ვიცოდეთ ახლა მაინც უფრო კახელები ძამდებით თუ აი ზაპატას წარმოშობა თქვენი იქ დაბლა იმაში რა ქვია დაფაზე წავიკითხე კახელები ანსამბლი კესელო ბატონო არ შეგასწნოთ კახელები უყვარს ბატონ ხო ბატას თუშები ვართ ჩვენ თუშეთიდან თუშები თუშური ანსამბლია კესელო მართალია კახეთში ცხოვრობს მაგრამ თუშური ანსამბლი კესელო მოგეხსენება თუშები არიან წოთუშები პირიქითელი თუშები და ჩაღმათუშები კი ბატონო მაგრამ ჩაღმათუშები ქვემოვალოში ცხოვრობენ წოთუშები ზემოვალაში როგორც თელაველები და გურჯანელები ესე ვართ ერთმანეთს ოდა ჩემი ანსამბლის ის გარკვეული ნაწილი ქვემოვალოში მღეროდნენ გარკვეული ზემოვალოში მღეროდით ცალკე მეთქი კაცო ერთი თუშები მეორე თუშები და მოდი გავაერთიოთ და შევქმენი ის ანსამბლი 2000 წელს ანსამბლი კესელო ქვემოვალელი ჩაღმათუშებიც მღერიან და ზემოვალელი წოთუშებით იქნება თელამა და გურჯანმა შექმნას ერთი ანსამბლი შეკრა და ერთად შეგენაცალეთ რა კარგი კაცი ხარ აი შეარიგე ესე იგი ხო იცი რა შეასაქმე მე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ვიცოდი ჩემო რეზო ჩემო კარგო ადამიანო და გეტყვი ხა მე ჩემ ბატონ რეზოსთან ურთიერთობას ძალიან კარგად ვიცოდი სადღაც იყვნენ მაგრამ ჩვენმა პროდიუსერმა ეხა მე რო ვთქვი რომ აი კახეთი და რაღაცა ესე დაწერა თორე თუშებს და თუშხალს ძალიან დიდ პატივს მიყვარს და გენაცვალეთ იმიტომაც ხართ აქ ჩემო ნიკოლოზ რაც შეეხება რეზოს ორბეთიშვილს არაჩვეულებრივ კაცს პროფესიით გახლავთ მსახიობი და თელავის თეატრში მოღვაწეობდა წლების წინ რა თქმა უნდა პროფესიით და მე ძალიან პატარა ვიყავი მაშინ სხვათა შორის გამახსენდა და ჩამოვიტანე თქვენთვის სურათი ბატონო პაატა 1984 წელია თუ არ ვშთები ტალინში ვართ გასტროლებზე და აი ჩემ წინა დგას პაატა ამ ხელას სვანური ხუდით პატარა აი გადასარევი აი ჩემო ბატონებო ნახეთ ნუ ყველაზე პატარა რო არ ეგ არის სად გქონდა ეს სურათი ეს სურათი ცხოვრები ნოდარემ გადაიღო ბერუაშում და იქ ტალინში და მე და გარი მანუელო შევხვდა თუ არ ვშთები ორი ცალი და მაშინდელი მქონდა მიხდი ალბათ რომელი ვარ ფაქტიურად კესელოს რანაირად დგას ისე ეთყობ სახეობ ასე დგას როგორც ილო ბავშვი ასე იდგეს გენაცვალე გადასარევი მადლობა ჩემო რეზო ამ ისტორიის გახსენებისთვის ჩემთვის მნიშვნელოვანი ადამიანები არიან იყოს ეს ასე და მოდით ეხლა გითხარით ქალბატონებო
როგორ უძლებთ რეზოს? გონია რეზო გვიძლებს ჩვენ აქეთ. ხო არა. ესე იგი სიმღერებს ვინ არჩევს? თქვენც რო გაგვეცნოთ, გითხრათ. ყველანი სახელი ერთად. გვარი. მერი ჯიხოშვილი. ენაცვალი, გაიხარი. ყველანი ერთად ვარჩევთ სიმღერებს, რეპერტუარს. რა თქმა უნდა თემატურად როგორც რა არის საჭირო იმის და მიხედვით. რითი დაამტკიცებთ ახლა თუ შევირო ხართ? აბა რა იმღერებ? ვიმღერებთ. რა თქმა უნდა. გარმონიკი გაქვთ დამადასტურებელი. ჩვენი სავიზიტო ბარათი. მართალი სავიზიტო ბარათი ზეგან ხო და ის ალბათ იქნება რამდენი წლის? ქალბატონი? არა, გარმონი. მეთქი ელიკო მოეწონა და აი, მაგარი. არ ჯობდა კახენი ყოფილიყო და თუ შურად მწარედ გითხრა, კიდა? რატომ ვითხრა, კაცო, წარე. ჩვენიერი კალბატონია. ჩვენიერი კალბატონია, მაგრამ კალბატონეს დასაკს რო არ ეკითხები, გარმონი დავიდერესდი უფრო. გარმონი ალბათ ბატონო ბატა. იქნება. რამდენის? საუკუნის გარმონი იქნება. მართლა? გოგი შეაფასე? გოგი ჯაჯად გავე. იცი რა მაინტერესებს? საერთოდ ტრადიცია თუშეთში დღესასწაულებზე უფრო ხშირად ქალბატონები უკრავენ ხოლმე. ხო, ყოველ შემთხვევაში, რასაც მე ვხედავ გარმონზე უფრო ხშირად და რამე ტრადიციულად ოჯახში უკრავდნენ თუ თქვენ თავად შეისწავლეთ თუ როგორ არის ეს ისტორია? არა, გარმონი თვითნასწავლი, გენეტიკურად ჩვენ ოჯახში სულ ყველა უკრავდა. დედა ამღეროდა, მამა უკრავდა, ჩემი ძმაც უკრავს და სულ ყველა ბებია, მამი და ყველა სულ. რა გვარის ბრძანდები? თორღვაიძე. თორღვაიძე, მოვიკითხოთ თორღვაიძე, გენაცვალე, კაი, გადასარევი. თქვენ ქალბატონო? მე ვარ რაინაული. რაინაულებიც მოვიკითხოთ. რა კაია, თუშები, ოქროს ხალხი ხართ, გენაცვალე, ჩემი თავი. მამაკაცები ცხარში იყვნენ. ბატონო ბატა და ამიტომ გარმონს ცოტა ნაკლებად სწავლობდნენ. წემსი ახლა ცხარს უნდა გაყვეს. და ამიტომ მანდილოსნება დაითვისეს. და ძალიან კარგადაც ართმევენ, მაგრამ რამდენი გენიალური ადამიანი არის. კი ბატონო, კი. ეხლა ამ კონცერტებზე ჩემო რეზო, კარგი რაღაცა ისტორიები, ცოტა ენაკვიმატიკი არა, კარგად ენაკვიმატი ხალხი ხარ თუშები, ეხლა შეგეტყო და რამე კარგი რომ მოგვიყვეთ რა. აუ, მოსაყოლი ძალიან ბევრია. რა ვიცი, 2000 წელს შემოყალიბდა ჩვენი ანსამბლი, ფოლკლორული ანსამბლი და ხან იქ დავდივართ, ხან გასტროლები, ხან იქ, მაგრამ ბევრი კურიოზი გადახვდა და ერთ-ერთს მოვყვები რომ წინანდლის ბაღში ჩატარდა არტგენის ფესტივალი. დიახ. ჭავჭავ შიგნით ეზოში და სცენა რო გააკეთეს ზუმბამ და იმათ ჩამოსულება, ბალახი გათიბეს 4-ვე მხრიდან რომ არ გაეთელათ. ბალახი და 1 მეტრა სიგანის ბილიკები იყო გაკეთებული სცენაზე მისასვლელად, მონაწილეები. როი არა ხალხ. ხო. ხო და გოგოებმა ავტობუსში ჩაიცვეს, ესენი წავიდნენ და ეტყობა მეზობელი კაცი იყო, მეგეთ დაბალი კაცი არ მინახია ხალხო. ხელის ურმით მოქონდა ბალახი, ეტყობა სახში მიქონდა. რო გავხედე ჯერ ურემი ხელის დაჭკა მოდის და ზედ ქუდიდებს. ხო. გავხედა კაცია, ძალიან დაბალი კაცი. ჯერ გაჩერდა ამ გოგოებს გააყოლა ეგრეთ თორე გახედა. მერე მოდის და 1-10 ავდგები რა თუშილ. 1-10 მეტრის წინ გააჩერა ეს ისა და ეგრე გამომხედა. ამხედა დამხედა. მეთქი ჩოხაში თუ მოეწონე კაცი შეეწიე კამარხანჯალი ცოტა გავიზმანე რამე და აიღო ეს ხელისურე მოვიდა აი ეგ დადგა. კიდე ამხედა დამხედა. კიდე შევწიე მოწელი კიდე გავისწორე ჯო. ამხელა აყლაყუდა რომ დაიტანტალე. მაი გასათოქნი დასაბარი არ ეკო. კინაღა დააფარო არა. გამეცინა მართალი იყო ეს კაცი. აზდადი ხარაკეთიკით, ხო? კარგია, კარგი, რეზო ბატონო, გადასარევი. თუშებს გარკვეული რაღაცა აქვს ხოლმე ცხოვრებისეული კურიოზები და გვარისაკელს არ დავასახელებ, ერთ თუში კაცი იყო, კოლორით დაიღუპა, ცხონებული და ბევრი რაღაცები აქვს ძალიან გაკეთებული და დედოფლის წყაროელი რაიონიდან გოგო ითხოვა, ცოლი უნდა მოიყვანოს. და ქვემოვალ ეს პერიოდია, როცა გაზოს და ერთი იყო პირველი მანქანა. კი ბატონო. ნეფე პატაზალი იმით უნდა ამოიყვანონ, იმაზე ანტენაზე ლენტები. ზაბოროეთი ჭიჭიკო მასკვიჩი თუ რაღაცა იყო რა, ჩავიდნენ დედოფლის წყაროში, იქ ქორწილი რაღაცები. გამოიყვანეს პატარძალი, ჩასვეს მანქანაში. აი ლენტები არის მანქანები და გამოვიდნენ და სოფელს რო გამოსდნენ, გააჩერებინა. გადმოვიდა ეს ცხონებული. ნეფეა კაცო.
გადმოვიდა და მეჯვარეს გადმოხდა. ყველა მანქანიდან ლენტები მოგლიჯა, მოხსნა, რასაკეთებ რა, მეჯვარე ბიჭო, სირცხვილია, რასაკეთებ ბიჭო, ქორწილია რე. აბაბაბაბაბაბ არ დავინახო. რატო და ბიჭო, დედოფლის წყაროს რაიონიო. ყვარლის რაიონი, გურჯაანის რაიონი, თელავის რაიონი და ახმეტის რაიონში მივიყვანოთ. ლენტებს რო ნახავი, რამდენი იტყვის დაზარ. ისე ამოიყვანა რომ ვერავინ ვერ გაიგო, პატარზალი მოყავდა თუ? აიმე დედა. ვაი მეტი. ესე იგი. კარგია. მე რომ აკვირდები აქ რეზონატორს აქ აღებული სალაპარაკო ის რა ქვია. აუცილებლად გაგყვავს. ეს კახეთზე მიმოყევთ იმერეთში არ გაქვთ რამე ისტორია. იმერელი მეურნეობის დირექტორი იყო მაგრანში. სადამდე შეგიღწევიათ? სად არის მაგრანი? სადაც ფული კეთდება სადაც ხარება და გოგია დახოძეს, იმ ადგილზე დიდი ტბარი იყო გაკეთებული. მაგარი ისტორია არის იმერეთზე. იმერელი დირექტორი იყო მაგრანში. ერთი წამი შეირმირე ჩაობრუნდა ისევ. ბატონი გადა, დიდი სუფრა გაშლილი მაშინ. პირველ სართულზე იყო ბუხარი, ჭურჭელი იმათი იყო ყველაფერი თავიდან ბოლომდე და მეორე სართულზე აივანი იყო ასე ტბაზე გადასახედი. და ცხოდებული ცოცხალზე მერაბი იყო ახმეტის კულტურის სახლის დირექტორი და შევიკრიბეთ 90 ცუდი დროა რა და დიდი სუფრა ერთი 80 ქალი კაცი რა თანამშრომელი კულტურის გეიბობდა ეს მეურნეობის დირექტორის დაბადებული ყავს. კალბატონი მერიც იქარი და მერაბი ბოლოში თამადა და ეხლა თებე იმაში სიყვარულის დღე ხომოდის მალე და სიყვარულის საზრდალია ბატონმა მერაბმა. ალავერდიო მერისთანავარო, მერისთანო, მერი აქეთ არის. მერიკო და აქ არის კიბე ამოსასვლელი და მერი ფეხზე დგას უკვე ლექსია გადასული და ნივა გაჩერდა. მეურნეობის დირექტორი ხო ცოტა გვიან მოდიოდნენ ხოლმე თავიდან დაეფასებინა. ეს დირექტორი მოვიდა და მერი გააგზელა, არის ის რომ ეს დირექტორია. გააგზელა სიყვარულზე ლექსიც მიაყოლა, დალია მოტრიალ და მიაწყვიტა კედელზე ჭიქა და მიაფშქნა. ამ დროს დირექტორი უკვე ამოსულია და გალბატონო, ეგრე არ გავა. აკო კვირაშიო სამჯერ 4ჯერ პურვალი იშლებაო და ყველამ რო ეგრე თითო ჭიქა ამტრიოსო შორს ვერ წავათო. და უკაცრავ თქვენ ვინ ბრძანდებითო მე ეკითხება და მეო მეურნეობის დირექტორიო რომ. ყველა მეურნეობის დირექტორის დედა ორ კაპიკიან ჭიქას სიყვარულის გულის დამტროებს უკან გაყიდა. აბა დაჯექიო. დასვა გვერდზე გაწელა მე იმ სიმღერა და უკურამ დირექტორმა და დაამტრიე შვილო დაამტრიე ოდნი მღერა. რაღაცები ხდება. ესე იგი თქვენ იმი კიდევ კარგინო დღეს ჩუმად ხართ, თორე კარგი გინება გწოდიათ. ხო არა? იმიტომ ერთ მხარეს დავსვი. კონფლიქტურები გამაფრთხილეს. დავსვიკავებ. კი, აბრალ. ხო, რა თქმა უნდა. სიყვარულის ადგილზელოს ნუ მივეძალებით ფაიზერში ჭურჭელი გამოვარიდი აქეთსა და ახმეტაში არის წყაროები. საკეიფო ადგილი გააკეთეს, ყველა მაგიდასთან წყარო მოდის და წყაროები და განყოფილებიდან დაგვიძახეს თუ დაგვირეკეს უბრალოდ და გინდა თუ რომ სტუმრები არიან ქალაქიდან ჩამოსული და ანსამ კესელოს კითხულობენ თუ შური ნუ ავედით. მოკლედ ლანდკრუიზერები და შავი რაღაცები გასტუკიანები ტიპები სუფრა გაშლილი მიველით დავსვი. ერთ ჭიქა, ორი ჭიქა, ხუთი ჭიქა და მე იმღერეთო. დაიწყო მე იმ გაწელა გამოვიდა ისა ბრისტოუნის ბაგრეშკები იყენია, ძალიან მაგრებია ხო იცი? მაგარი ბაგრეშკებია იქ. ჯო. გაჩერდება მე ესენს გაჩერდებია. დაიწყეს მე სიმღერას, ისო რომ პეტროლშია ხა ბენზის? არა, აი მაგარია ხო იცი? მესამე სიმღერაზე ეს გაჩერდა ისინი. ჯო დაიწყებს სიმღერას, დაიწყებენ ლაპარაკს. ბოლოს მოეშალენერები. მე თქვენ კოდი ზომგერი ვარ თორე მე ჭირა თამაშე სიმღერა. გაჩუმდნენ და მერის უკდეს ყური ეგრე ბოლო. დაუცარი. ესე იგი, მე მგონი დრო არის სიმღერის ნომერზე გადავიდეთ, სანამ სიმღერის ნომერზე გადავიდეთ და ყურადღებით იყავი არ მოვადურო ყურადღება თუ არა? აჯი გამოგვხდება აგირება. ჯოხი, მოკლედ, ჩემო კალბატონებო, უსაყვარლესო ადამიანებო, ჩემო ბატონ რეზო, დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის, მადლობა რომ ჩავამბრძანდით კარგი ისტორიებისთვის, წარმატებები მინდა გისურვოთ და ყველა ეხა ჩვენ მართლა ვინ არ ყოლია რა კუთხის, მაგრამ თუშები მართლა პირველად არიან და მე მინდა რომ ყველა თუშები, ოქრო ხალხი მოვიკითხო აქედან და წარმატება უსურვო მათ. და რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს. და მე ნახე ინტერნეტ სივრცეში თქვენი შესრულებული სიმღერა და
მოდით ჩვენ მაყურებელს შევთავაზოთ თქვენი ასე ვთქვათ პოპური გაკეთებული რაც გაქვთ. მადლობა მოკლედ. კეთებში მოწვევისთვის. კი, ბატონო. მადლობას გიხდით და წარმატებები კესელოს. წარმატებები და გისმენთ აბა სიამოვნებით რა. აბა ეს ის იმადი. რაც